არის ამ რობო ორგანიზაცია სამოქალაქო მონიტორინგი ქალაქის ზედამხედველობის სამსახურს მოუწოდებს მეყვავილეების ნაცვლად ყურადღება იმ გარემო ვაჭრებზე გაამახვილოს, რომლებიც ქუჩაში საკვები პროდუქტების რეალიზაციით არიან დაკავებული. ორგანიზაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ რეგულაციები არსებობს, თუმცა მათი სათანადო მონიტორინგი და შესაბამისი რეაგირება არ ხდება. დავით ფერიძე ამბობს, რომ საკვები პროდუქტებისაგან განსხვავებით ქუჩაში გასაყიდად გამოტანილი ყვავილები ადამიანის ჯანმრთელობისათვის აზიანო არ არის. თელს ქალაქში ხდება გარევაჭრობა საკვები პროდუქტებით, რაც ადამიანის ჯანმრთელობაზე აისახება უარყოფითად, რაც შეეხება ყვავილებს ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფითად არ აისახება და შეიძლება ითქვას, რომ ყვავილებით გარემო ვაჭრეებს აღნიშნულს აქვს ერთგვარი ხიბლი ქალაქისათვის და მე ვურჩევდი ზედამხედველობის სამსახურს, რომ არ დააჯარიმონ ყვავილებით გარემო ვაჭრეები და აქცენტი მეტად გადაიტანონ საკვები პროდუქტებით გარემო ვაჭრეებზე, იმიტომ რომ მაგალითად თევზით გარევაჭრობა, ყველით, ძეხვით, ეს ღიად არის დალაგებული დახლებზე გარეთ, რაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდი არის. ერთხელ ეს არ მოხდა, მაგრამ ეტაპობრივად ჩვენ ამას რა თქმა უნდა ავხვეთავთ ამ გარევაჭრობას რა, მაგრამ იგი ყოველდღე დაკავშირებს მე მინდა ვთქვა, რომ ყვავილებით ვაჭრობა შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ დაუშვებთ იმას, რომ გამოიტანოს მაგალითად ვიღაცა მოვაჭრონ ყვავილი და დადოს დახლი პირდაპირ ჭავჭავაძის ქუჩაზე, იქ სადაც დადის ავტომანქანები. არ რა მნიშვნელობა აქვს ყვავილი ფუჩდება თუ არ ფუჩდება? აქ ლაპარაკი არის, იკავებს სავალ ნაწილს და ჯარიმა ამაზე იწერება და არა იმაზე, რომ იგი ყვავილს ხედის.